Деда ღვთისა მარტო არასოდეს არ ყოფილა ამ ტაძარში, წმინდა ისე წილკნელი მუდამ ღირსეულ მადიდებელა და შვილად ეგულებოდა. აი ეს წმენა მინდა გაძლიერდეს დღეს ჩვენში. Მე ყოველთვის მარტო თავი არ გონია წილკანში, იცით. Მე არასოდეს მარტო არ თვლით იმათ წემსად და მღვდელმთავრად ის მიმაჩნია ეხლაც კი. Михария, ром, ис мегулеба, рогорц, упросит минда мамада, мизган сул мудам хебуловт куртхевас. Эс лоцва куртхевас, минда исец илкнелиса. Дидим гдемтавриса, армоушалос, сац илкнос, чвен самцксос да срулият сакартвелос эклесиас. Да чвен март уарунда гавихсенот, минда исец илкнелицит. Чуен унда миубацот рагацит мат месул вамахвилеб холме курадгебас миси цховребидан имазе ром монастридан цамосвлис шемдгомац ки роდესაც აქ დაადგინეს მდელმთავრად მას წესი ცხოვრების არ შეუცვლია ისევ როგორც მინდა ბერი ცხოვრობდა ცხოვრობდა იცი დღისით ალბათ გარეგნულად მდელმთავარი იყო მაგრამ შინაგანად ის იყო ბერი და ასკეტი მამა და აი იმ ასკეტურმა სულმა შემოინახა კიდე განსაკუთრებული მადლი, რომელიც წილკანში ინახება და რომელსაც ყველა გრძნობს, ვინც აქ მოსულა და ვინც კიდევ მოვა. ეს მადლი, ეს კურთხევა არ მოუშალოს საქართველოს ეკლესიას უფალმა ღმერთმა. ეხლა ამბობენ გამრავლებას წმენისას და გაბწყინებას, მაგრამ მე მაინც მგონია, რომ რაც დრო გადის ჩვენ იმ დიდ სათავეებს მაინც ამშორდებით, იცით. ძალიან შორდებით იმ დიდ წმენას ისე რომ ატარებდა და ღმერთმა აი ამ წმენის მაგალითებად შემოგვინახა ასურელი მამები და რა დიდი საფასეებია ისინი ჩვენთვის, ნეტავი ჩვენს ხალხს ღმერთმა ეს გაათავისებინა. მრავალ ისეობას ღმერთმა დაგასროთ ყველა. წმინდა ისე წილკნელის აი ძველი კურთხევა, ძველი იცით, ძველი რაღაც მწემსთავრული, მამამთავრული კურთხევა შეეწიოს ჩვენს ქვეყანას, ჩვენს გადარჩენას. მე დიდ მადლობას მოგახსენებთ ყველას, მეუფეებს ჩვენსას, მეუფე ისაიას და მეუფე მელქისედეკს, ჩვენს მამებს. აქ მონასტრიდან არიან მობრძანებული მამები და როგორ მიხარია, იცით? წეღან მეუბნებოდი, რომ ალბათ როგორ ხარობს მეთქი, ისე სული ზედასნიდან, ბეთანიიდან, ბერები, მაინც ბერს ბერი უხარია, იცით? ასე არის სულიერობა, სულიერობა უხარია და მე მიხარია, რომ დღეს ეს მადლი წილკანში იგრძნობა და ეს მადლიც არ მოგვიშალოს უფალმა ღმერთმა ყველას. დაესწარით მრავალს და ყველას შეგეწიოთ ყოვლად წმინდა ღვთისმშობელი წილკნისა. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა იყოს თქვენთანა ყოველთათანა. ამინ.